Badri Bitsadze საახმეტი ღონისძიება პატიმრობით ეცვლება პროკურატურამ სასამართლო შუამდგომლობით მიმართა მიზეზი ბრალდებულის მხრიდან გირაოს პირობების დარღვევა გახდა პროკურატურამ ბიცაძეს 100,000 ლარის ოდენობის გირაოს გადახდა 31 მაისს დააკისრა მაგრამ ბიცაძემ არ ითანამშრომლა გამოძიებასთან მას ბრალი 342 მუხლის მეორე ნაწილი დადება რაც წინასწარ შექმნილი ჯგუფის მიერ პოლიციელებზე გახორციელებული თავდასხმების ორგანიზებას გულისხმობს პროკურატურის ინფორმაციით მტკიცებულებები ემყარება სახალხო კრებასთან შექმნილი ნახევრად გასამხდროებული ჯგუფის ხელმძღვანელის გია უჩავას ჯგუფის სხვა წევრების ჩვენებებს აუდიო ვიდეო ჩანაწერებს და საქმეში არსებულ სხვა მასალებს პროკურატურის საქართველოს პროკურატურამ შუამდგომლობით მიმართა სასამართლოს ბრალდებულ ბადრი ბიწაძის მიმართ ადრე მის მიმართ გამოყენებული გირაოს პირობების დარღვევის გამო აღკვეთის უფრო მკაცრი ღონისძიების პატიმრობის გამოყენების თაობაზე კანონით დადგენილ ვადებში სასამართლო იბრძელებს პროკურატურის ანიშნული შუამდგომლობის თაობაზე ამასთან გვინდა გასწორებოთ, რომ მიმდინარეობს გამოძიება 2016 წლის 26 მაისს ძალოვანი სტრუქტურების ცალკეული წარმომადგენლების მიერ ძალის გადამეტების შესაძლო ფაქტებთან დაკავშირებით. საქალაქო სასამართლომ პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა რამდენიმე წუთის წინ მოსამართლის გადაწყვეტილება სასამართლოს პრესპიკერმა გაახმაურა სამართლა დამცველებს უფლება აქვთ მიღებული ვერდიქტის საფუძველზე ბადრი ბიწაძე დააპატიმრა. გირაოს შეტანის ვადად კი განესაზღვრა. სასამართლოს მიერ დადგენილ ვადაში ბრალდებულის ან მისი სახელით სხვა პირის მიერ შესაბამის ანგარიშებზე გირაოს თანხა არ ყოფილა შეტანილი, რის საფუძველზეც შუამდგომლობის მოთხოვნა დაკმაყოფილდა და ბრალდებულის მიმართ გამოყენებული აღკვეთის ღონისძიება შეიცვალა პატიმრობით. შუამდგომლობა იყო უსაფუძვლო, ვინაიდან საქმეში არის უამრავი პროცესუალური დარღვევები. Თუ შევეხებით ბრალის მომენტს, არც ბრალეულობა არ დასტურდება საქმეში, სადო გამოგონილი ბრალდებით არის პიროვნება პასუხისგებაში მიცემული. არსებობს ევროპული ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია, რაც შესაძლებლობას გვაძლევს და უპირატესი არის ასე შემთხვევაში ჩვენ კანონმდებლობასთან დაკავშირებით და რაც ის საფუძველზე ჩვენ ვაპირებთ გასაჩივრებას აღნიშნული შემდგომ. როგორ